მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ასე თემაზე, როგორ გრძნობთ თავს ეხლა, რა გიშველიდათ, რა გაგამხიარულებდათ, ნახოთ აბა, თქვენი ფიქრები, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. Darșit videos bolomde, miguret mismine, chiliba tkveni khodis adamiani, vizedas rezonirdeba es informatsia. Nahot. Tkveni pikrebi, tkveni emotsiebi. Tkveni pikrebi, chans ak asetnairat. Nostalgia gakvt da sevda gakvt tsarsulze. Da, chans kidev erti pironebats, romelis titkos gasulia tkvengan. Da, ai am pironebaze gakvt sevda da nostalgia. Vnakhot aba es pironeba rogor chans tkvens mimart da tu chans mobrunebuli tkvengen, ki batono. Ai nakhet isev mobrunebuli chans tasit khelshi, tasit aroshi aris flirti. Isev grznobebi. Საჩუქრით მობრუნდება თქვენთან. Აი ესე. Რომ გგონიათ რომ ეს ურთიერთობა დასრულდა, სულაც არ არის დასრულებული, ჩემო კარგო. Ასე რომ მოიმშრალეთ თვალები, ცრემლებისგან განთავისუფლეთ თვალები და განაგრძეთ გზა. Ეს პიროვნება დაბრუნდება. Შეგიძლიათ გაუადვილოთ მას დაბრუნება, დაურეკოთ, მოიკითხოთ და ასე შემდეგ. Აქ ჩანხართ თქვენ როგორც მონეტების დედოფალი, ნახოთ აბა გამართლება. Იცით რა არის? Თქვენი ნერვიულობა ჩანს ისევ და ისევ პირადი საკითხებიდან გამომდინარე. Თქვენ ნერვიულობთ ამ პიროვნებაზე, რომელიც არის აი ახლა ამ ეტაპზე ცოტა დაპაუზებული ეს ურთიერთობა და იცით ეს ხელს გიშლით თქვენ საქმიანობაშიც. Მიუშვით ნებაზე, ნებაზე მიუშვით ჩემო კარგო. Რაც უფრო მიუშვებთ ნებაზე რაღაცა სიტუაციას, უფრო მოვა თქვენთან. Გესმით? Რაც უფრო დააძალებთ პიროვნებას, რომ მოდი, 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 ის უფრო არ მოვა. Და ასეა ყველაფერში, ყველა სიტუაციაში. რაშიც უფრო ჩაიციკლებით და რაშიც უფრო ჩააჯინდებით, რომ უნდა იყოს ისე, როგორც თქვენ გინდათ, უფრო არ დაგემორჩილებათ ეს სიტუაცია. Საჭირო აქ რაღაცა სადავეების მოშვება და ნებაზე უნდა მიუშვათ. Აი აქ ჩანხართ თქვენ ორი. Თქვენ ორივე ნახეთ. Ბედნიერი შეხვედრა, ბედნიერი ერთად ყოფნა. Ჩანს ირგვლივ ფინანსებიც, თქვენი საუბარი და ასე შემდეგ. Ნახოთ რას მოგიტანთ მომავალი წელი თქვენ ორივეს. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Თქვენი ფიქრები, თქვენი დარდები. Თქვენი ფიქრები, თქვენი დარდები და თქვენი ოცნებები. Როგორ ჩანს? Ნახოთ აბა ერთი. Თქვენი ფიქრები, თქვენი დარდები, თქვენი ოცნებები. Ისევ და ისევ გეფიქრებათ კონკრეტულ პიროვნებაზე. Თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი. Ასეთი ქალისგან როგორ ფიქრობთ ადვილად გავა მამაკაცი? Არა, ჩემო კარგებო. Არა. Ამიტომ ნუ ნერვიულობთ, ეს პიროვნება თქვენთან მაინც დაბრუნდება და Adrovet, miecit ragața droho, miecit. Bav na hote hlad, kveni ocneba, rogor chansak. Kveni ocneba. Kveni ocneba, kveni ocneba, isev da isev trialev, spirati urtiertobis irgulev, chankart kven. Kven da sagurt heveli, nahet? Kven da sagurt heveli, chankart. Da agretve misi grznobebi. Misi დაფარული გრძნობები, რომელსაც აი ხმამაღლა ვერ ამბობს, არიან მამაკაცები, რომლებიც ხმამაღლა ვერ ამბობენ თავიანთ გრძნობებს და ვერ გამოხატავენ. Ეს თქვენ უნდა მიხვდეთ. Მისი საქციელიდან გამომდინარე, მისი ლაპარაკიდან, მისი სიტყვებიდან, მისი, არ ვიცი, მოქმედებებიდან. Როგორი იქნება მომავალი წელი თქვენთან მიმართებაში? Ნახოთ, თქვენი ურთიერთობის დალაგება, თქვენი ფიქრები. Tkveni survilis asruleba da ase shemdeg nakhot rogori ikneba momavali tseli tkventvis
ეხლანდელი სიტუაცია, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, განერვიულებთ, მაგრამ მომავალ წელს ასე ჩანხართ, ნახეთ, თქვენ ერთად. Ნახოთ წყალქვეშა დინებები. Წყალქვეშა დინებებიც ნახოთ. Წყალქვეშა დინებები როგორ ჩანს, აბა ნახოთ ერთი. Რა უნდა გაითვალისწინოთ? Nu tkven miaghtsiot tkven chanapikrs. Mesame pirovneba, mesame kalbatoni dgas vigats tkveni partnioris gverdit da istilobs rom tkven dagashorot, ai esetnairat da distantsia nakhet tkven shoris. Magar vnakhot am distantsis shemtsireba. Vnakhot tkveni ertat qopnis perspektivebi. Tkveni ertat qopnis perspektiva. Ki batono, tkveni ertat qopnis perspektiva aris. Da me minda shevekitkho Jane Austen-is taros, davikhmaro Jane Austen-i. Rogor khedavs am urtiertobas. Ხედავს ამ ურთიერთობას, ვნახოთ Jane Austen-ის ტარო. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას Jane Austen-ის ტარო, ვნახოთ. აქ ჩანს თქვენი, ნახეთ, შეხვედრა. Თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ის ვერ გავა თქვენი ურთიერთობიდან. Უბრალოდ არ დაგანებებთ თავს. Თქვენ დარწმუნებული ხართ და ისე ეშმაკურად იცინით, გეცინებათ გულში. Თქვენი შეხვედრა ჩანს, რაღა თქმა უნდა, თქვენი შეხვედრა ჩანს. Აბა რა. Აბა ნახოთ გაგრძელება ამ ურთიერთობის. Აი, ჩემო კარგო, უნდა გაჩვენოთ ახლა ეს. Აი, ესე ჩანხართ თქვენ. Prosorat ai ese. Gverdi gverd. Și care vuli mama gați de tkven. Ide vrașele bădau să ehla mutir toba să îndacau și repte. Adamien s-o țnebe bi. O țnebe bevmeri și ele bai os. Modit nahota ba. Schva o țnebe argaft. Nahot. Schva o țnebe. Თქვენი ოცნება არის მოკლედ ეს პიროვნება და სხვა არაფერი. Არაფერი არ გაინტერესებს სხვა. Მოდით ვნახოთ ერთი ფინანსური მდგომარეობა როგორი გაქვთ თქვენ. Ანუ საუბრობთ რაზე? თქვენს ფიქრებზე, თქვენს ოცნებაზე. Თქვენს მდგომარეობაზე, რა მდგომარეობაში ხართ? აბა ვნახოთ ერთი. Რა მდგომარეობაში ხართ, როგორ ხედავთ ტარო? Რა მდგომარეობაში ხართ? Ეს ერთი. Da, მეორე პერსპექტივები, ბედნიერების პერსპექტივა აქ, ესეც მეორე. Da, აქეთ ავიღოთ კიდევ წყალქვეშა დინებები, რა გიშლით ხელს. Აი ესე. Თქვენ რა მდგომარეობაში ხართ? Კინდათ გაჩვენოთ რა მდგომარეობაში ხართ? Თქვენ გონიათ, რომ ურთიერთობა დასრულდა და აი ამ ურთიერთობაზე ნერვიულობთ. Magram ari chemokargo shansebi gaqt shansi gaqt nu nerviulobt. A perspektiva, perspektiva vnakhot momavlis perspektiva. Momavlis momavlis perspektiva asetia, ai nakhet kvertkhebis dedofali khar tken. Da chans es pirovneba, romelits brundeba tkenken. Misi napijebi chans tkenken. Tsqalkhvesha dinebebis vnakhot. Tsqalkhvesha dinebebi vnakhot. Წყალქვეშა დინებებში არიან ძალიან ბევრი მოშურნე ადამიანები, რომლებიც ისე უარყოფითად არიან. Ვინ არიან ესენი? Თქვენს ბედნიერებაზე ისაუბრეთ ცოტა, ჩემოკარგო, იმიტომ რომ თქვენ არ იცით, შეიძლება ადამიანი იღიმებოდეს, მაგრამ მას გულში სხვა
Shuri da ragatsa gauchdes kvens mimart, kho? Shuri ari zalyan tsudi energia. Shuri mushaobs rogorc magia, rogorc chavi magia ise. Amitom tkvens bedinierebaze, tkvens tsarmatebaze, tkvens karg urtiertobebze zalyan chota isaubret. Ძალიან ცოტა, საერთოდ ადამიანებში, ხალხში ძალიან ცოტა ისაუბრეთ. Რაღაცა სიკეთე თუ მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო? შეინახეთ ეს თქვენთვის, იმიტომ რომ ეს ჩათვალეთ, როგორც ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი თქვენთვის. თქვენია ეს, თქვენი. სხვას რომ უზიარებთ, ის სხვისია? Არა, ის არის თქვენი. Რა შეაინტერესებს სხვას თქვენი? სხვას რომ ეუნებით, თქვენ არიცით ის როგორ მოისმენს ამას. გესმით? Ra shuri gauchndeba, ra bogma gauchndeba, ra shuri ziebis grznobit aghivseba, ra agresia gauchndeba, amitom ar gindat. Am qvelaprisgan, ai nakhit, am qvelaprisgan rom iqot datsuli, ai, tsqalkosha dinebebi gamosht. Am qvelaprisgan rom iqot datsuli, amito chota isaubret tkvens siketebze, tkvens bedinierebaze. Ai ese. Ai ესეთ იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა შემოკარგებო, საჯაროდ გაიშალოთ თქვენთვის ტარო და ვისაუბრეთ ასე თემაზე. Თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, თქვენი ფიქრები, თქვენი შეგრძნებები, თქვენი მიზნები, რას ფიქრობთ, რას გრძნობთ, თქვენი ოცნებები და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, ვისაც მოგეწონათ რა თქმა უნდა ეს გაშლა. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დაამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Მშვიდობიანი დღე. Fidobiani momavali, ta ghtis madli. Momavali shekhodramde.